ჩემთვის არის ძალიან დიდი პატივი თქვენს წინაშე რომ ეძლევა შესაძლებლობა თქვენს წინაშე გამოსვლისა. მე დღეს ვისაუბრებ საკითხზე, რომელსაც დავარქვით ძალიან პირობით სათაური სახარებისეული გაგება პერსპექტივისა, თუ შეიძლება ასე ითქვას, რეალობის სახარებისეული გაგება. ძალიან ზოგადია ეს სათაური, მაგრამ ჩვენ ვეცდებით ვისაუბროთ უფრო კონკრეტულ საკითხებზე, თუ როგორ ხედავს სახარების რეალობა, რა ღირებულებით სისტემაში ხედავს ადამიანს, სივრცეს, დროს, აწმყოს, მომავალს, ხსნას და რამდენად შეიძლება ეს დაკავშირებული იყოს ასევე პოლიტიკურ წესრიგთან. დაკავშირებული იყოს ამა თუ იმ იდეოლოგიასთან. თუ მოეძებნება მეტნაკლები თუ არსებობს რაიმენაირი რელაცია, თუ შეიძლება ასე ითქვას, ცივილიზაციებთან, კულტურასთან, პოლიტიკურ სისტემებთან და იდეოლოგიებთან იმისა, რასაც სახარებისეული პერსპექტივა, ქრისტიანული პერსპექტივა შეიძლება უწოდოთ. მაგრამ მანამდე სანამ უშუალოდ სახარებას დავუთმოთ, ხო, და კიდევ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის თეოლოგიური ხასიათის არ იქნება თეოლოგიური ხასიათის საუბარი. გადაჭარბებული იქნება ალბათ იმის თქმა, რომ რაღაც მიუხედავად იმისა, სასულიერო სემინარია და აკადემია აქვს დასრულებული, გადაჭარბებული იქნება იმის თქმა, რომ მე თეოლოგი ვარ. უბრალოდ ის ტრანსფორმაცია, რასაც სახარების მკითხველი სახარებაში ხედავს, რეალობის ის ტრანსფორმაცია არის თავისთავად უაღრესად საინტერესო. და აი ამაზე გვექნება საუბარი და აქედან გამომდინარე ეს არ იქნება დასკვნები და შეფასებები, არამედ იქნება მცდელობა სახარების აი ამ კუთხით წაკითხვისა და შესაბამისად საინტერესო იქნება რამდენად არის შესაძლებელი ასევე არა სახარებისეული უკვე, არამედ ჩვენ რეალობა აღვიქვათ ამ პერსპექტივაში. მაგრამ დავიწყოთ იმაზე საუბრით, თუ რა არის საერთოდ პერსპექტივა. რატო დავარქვით ასე ამ ჩვენს ლექციას. პერსპექტივა მოგეხსენებათ, ეს არის მეთოდი, რომლითაც გადმოსცემენ საგნებს, სხეულებს სივრცეში. თანამედროვე ადამიანისთვის პერსპექტივა დაკავშირებულია ალბათ სამყაროს რეალისტურ აღქმასთან, რაც გულისხმობს იმას, რომ რაც უფრო შორდება პირველ პლანს საგანი, მით უფრო მცირდება ის, ხო? აი მაგალითად არაერთხელ მილაპარაკე უკვე ჩემს სტუდენტებთან ამაზე, მაგალითად ავიღოთ ტელეფონი, რომელიც მცირე ზომის არის. ამ ტელეფონში რაც უფრო დაშორდება საგნები, შეიძლება ჩაეტიოს რამდენიმე სკამი, შემდეგ ჩაეტიოს მთელი უნივერსიტეტი, ჩაეტიოს მთელი ქუჩა, ხო? თუ კი პერსპექტიულად შევხედავთ ამას. ამას ეწოდება ლინეარული პერსპექტივა. მაგრამ არის ესეთი მოსაზრება, რომ ლინეარული პერსპექტივა ეს არის ადამიანის ცნობიერების, ადამიანის გონების განვითარების შედეგი, განვითარების ნაყოფი. მანამდე ლინეარული პერსპექტივის აღქმა არ არსებობდა. იმიტომ რომ ჩვენ ვერ ხედავთ ვერც ანტიკურ ხელოვნებაში, ვერც შუა საუკუნეების ხელოვნებაში პერსპექტივის იმგვარ აღქმას, რომელზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ. აი მაგალითად ეგვიპტური ხელოვნება. ეგვიპტურ ხელოვნებაში პერსპექტივა ფაქტობრივად არ არსებობს. ყველაფერი თითქოს წინა პლანზეა გამოტანილი. იქნება ეს წარწერები, იქნება ეს სხეულები, იქნება ეს საგნები. თუმცა არსებობს სხეულების გამოსახვა მათი მნიშვნელობის და მიხედვით. მაგალითად, ფარაონი, რომელიც ამარცხებს რომელიმე სხვა მეფეს, იქნება აუცილებლად გამოსახული 3-ჯერ, 4-ჯერ უფრო დიდი ზომით, ვიდრე მის მიერ დამარცხებული და დამონებული მეფე. რატომ? იმიტომ რომ ხაზს გაუსვან ფარაონის მნიშვნელობას. აქ შეგვიძლია შევადაროთ მონუმენტური ხელოვნება, მაგალითად საბჭოთა მონუმენტური ხელოვნება, სტალინის ძეგლები, ლენინის ძეგლები. ლენინი მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მომცროტანის ადამიანი იყო, ისე როგორც სტალინი, გამოიხატებოდა უზარმაზარი ფორმებით. რატომ? იმიტომ რომ ხაზზე გასმული იყო
მათი პოლიტიკური და იდეოლოგიური მნიშვნელობისთვის. თუ ნახავთ ჩინურ ხელოვნებას, აქ თითქოს პერსპექტივა იცვლება და ჩნდება რაღაც პერსპექტივის გაგება. მაგრამ დააკვირდით თითქოს ბოლოსკენ, მესამე ოთახში მაგალითად, ხომ? მესამე ოთახი, ხო, პირველი ოთახი, მეორე ოთახი და მესამე ოთახი. მესამე ოთახში მყოფი სხეული, რომელიც იწვრიტება იქიდან, მესამე ოთახიდან. თითქოს უფრო მცირე უნდა იყოს ზომით. ლინიარული პერსპექტივა ამას ასე უნდა აღიქვამდეს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აქ ლინიარული პერსპექტივა არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ერთგვარად იქმნება განცდა აი ამ პერსპექტივისა, სხეულები მაინც არ მცირდება. და ასევე საინტერესოა ის, რომ ჩინურ და ასევე იაპონურ ხელოვნებაში, ამას უწოდებენ ღმერთის ზერას, თითქოს მთიდან დასცქერის მხატვარი ყოველთვის სამყაროს და მთიდან აღქმული სამყარო, აი რაღაც ხო ზემოდან უყურებს ნახატის ავტორი სამყაროს და ზემოდან ხედავს იმას, რასაც შემდეგ გადმოსცემს. ეს არ არის პირდაპირი ჰორიზონტალური აღქმა სამყაროს. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არ არსებობს ცენტრი აი ამ პერსპექტივაში. ვერ ვიტყვით რომელია აი ამ სურათის ცენტრალური ფიგურა. ის ცენტრი გაბნეულია რამდენიმე მიმართულებით. მარცხნივ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხდება, როგორც ჩანს მარცხენა მხარეს, მარჯვენა მხარესაც, შემდეგ სრულდება ოთახი და ოთახის ბოლოს ორი ადამიანი დგას, წინ ორი ადამიანი საუბრობს, ცენტრში მხატვარი ხატავს ქალბატონის ფიგურას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის ბოლოსკენაც. არ არის სიუჟეტური ცენტრი ამ ნახატში არ არსებობს. ასეა მთელს ჩინურ ხელოვნებაში. იგივე შეიძლება ითქვას ირანულ ხელოვნებაზეც, სადაც ასევე სამყარო აღიქმება თითქოს მთიდან, ასე ვთქვათ, ისე როგორც მას ალაჰი ხედავს, როგორც ამას ხშირად თვითონ მუსლიმი თეოლოგები ამბობენ, რატომ? იმიტომ რომ აქაც გავლენა არის ჩინური მხატვრობისა ძალიან დიდი და ირანული ვთქვათ ფერწერისთვისაც ასევე მნიშვნელოვანია სამყარო გადმოიცეს არა ისე როგორც მას ადამიანი აღიქვავს, არამედ გადმოიცეს ისე როგორც შეიძლება მას აღიქვავდეს და ხედავდეს უზენაესი არსება. ჩინეთში მართალია არ არის გაგება თქვა ერთი ღმერთის საპიროვნებისა, მაგრამ ჩინური რელიგიები ეს არის დჰარმული რელიგიები ეწოდება ამას, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ზეცა განაგებს ყოველივეს, ბედისწერა განაგებს ყოველივეს და ადამიანი მასთან მიმართებით მეორადია. ხო არიცით ვისი ფრესკა არის ეს არის ჯოტო. ჯოტო არის შუა საუკუნეებისა და აღორძინების მიჯნაზე მოღვაწე მხატვარი, რომელთანაც, როგორც ამბობენ, პირველად ჩნდება ლინიარული, ანუ ხაზობრივი პერსპექტივა. ხაზობრივი პერსპექტივა თეორიულად ხაზობრივ პერსპექტივას ასაბუთებს ასევე მე-14 საუკუნის მხატვარიც და თეორეტიკოსიც ლორენცეტი, იყო ესეთი მოაზროვნე მხატვარი, რომელიც ამბობს, რომ იმის გამო, რომ იცვლება ადამიანის მნიშვნელობა და იმის გამო, რომ ჰუმანიზმი ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება, ასე ვთქვათ, ადამიანი ხდება სამყაროს ცენტრი და გახსოვთ ალბათ ყველას ნანახი აქვს ეს ლეონარდო და ვინჩის ხელგაშლილი ადამიანი, ხომ? ამის გამო ადამიანი უნდა იყოს ათვლის წერტილი სამყაროს აღქმის საკითხში, სამყაროს აღქმის საქმეში. აი აქ ხედავთ ჩვენ იმას, რომ მოქმედება ხდება შეტანილია ოთახში, მართალია ფრონტალურია სულად, მაგრამ მოქმედება შეტანილია ოთახში და არის პერსპექტივა და ამ პერსპექტივის ილუზიას უზრუნველყოფს კარი. ხო ხედავთ კარს? კარი, რომელშიც გამოდის ერთ-ერთი ქალი და მას აწვდიან რაღაც ნივთს. და ასევე კოლონები, რომელიც კოლონები და ეს ჯებირები, რომ აივნის ჯებირები მარცხენა მხარეს, უბრალოდ თქვენგან მარცხენა მხარეს, რომლებიც აი პერსპექტივის ილუზიას უზრუნველყოფენ. ამ პერიოდის მხატვრობისთვის ასევე დამახასიათებელია
სიუჟეტების წარმოჩენა აი კოლონებისა და ოთახების ფონზე. კოლონების იმიტომ რომ კოლონები ყველაზე კარგად გადმოსცემს აი ამ პერსპექტივის illuzias. რაც უფრო ახლოა კოლონა, მით უფრო დიდია, რაც უფრო მცირდება, რაც უფრო შორს არის კოლონა, მით უფრო მცირდება და ეს ასე ვთქვათ თანმიმდევრულობა, სერიულობა კოლონებისა არის კარგად გადმოცემული. სამწუხაროდ სახელდახელოდ ჩავყარე ეს ფოტოები და ვერ მივაგენი იმ ნახატს, რაც მჭირდა ფრაბიატო ანჯელიკო არის, ეგეთ ხატო რომ აქვს ესეთი კოლონა. ახლა ნახოთ რა ხდება. აი აქ. რა ხდება შუა საუკუნეების ბიზანტიურ ხელოვნებაში, მათ შორის ბიზანტიური ხელოვნების სივრცე მოიცავს ასევე ქართულ ქრისტიანულ ხელოვნებას და ასევე რუსულ ქრისტიანულ ხელოვნებას. თუ დაუკვირდებით კარგად, აქაც სიღრმე არ აქვს თითქოს ნახატს, ყველაფერი ფრონტალურად, ან მთელი სიუჟეტი, ასე ვთქვათ, წინა პლანზე არის გამოტანილი. მაგრამ ბიზანტიურ ნახატში არის ერთი თავისებურება, რამასაც დიდი ხნის განმავლობაში ყურადღებას არ აქცევდნენ და მიაჩნდათ, რომ ბიზანტიელ მხატვრებს არ შეეძლოთ პერსპექტივის გადმოცემა. აი ამ ლინიარული პერსპექტივის გადმოცემა დასცინოდნენ კიდევაც მათ ამის გამო. მაგრამ ჩვენ აქ ვხედავთ ძალიან დიდ უცნაურობას. თითქოს საგნები. ბატონო? მაუსი გვაქვს? ხო. თითქოს საგნები, რომელზეც ფეხი უდგათ ანგელოზებს, ეს არის რუბლოვის ცნობილი ხატი, რომელსაც ეწოდება სამება, რომელზეც ფეხი უდგას ორ ფიგურას, აი ეს ფეხს სადგამი. ჩვენსკენ ვიწროვდება. ხედავთ? და ფართოვდება ბოლოსკენ. როცა სინამდვილეში პირიქით უნდა იყოს ჩვენი აღქმა თუ უდევს სამყაროს და ამ შემთხვევაში ნახატის აღქმას საფუძვლად, ჩვენ უნდა ხედავდეთ პირიქით საგანს, ხო სწორია? ჩვენსკენ უნდა ფართოვდებოდეს და ვიწროვდებოდეს ბოლოსკენ. ასევე კომპოზიციური წყობა სამების ხატისა, ეს ტაბლა, რომელზეც ხილია ლარნაკით წარმოდგენილი, ასევე თითქოს მომართულია ჩვენსკენ. ეს არ არის მარტო აი ამ სამების ხატისთვის დამახასიათებელი რამ. აი ეს არის მინიატურა, ბიზანტიური მინიატურა მე-11 საუკუნის და აკვირდით საგნებს და საგნების ბოლოებს. აი დააკვირდით, თქვათ, ასევე ფეხს სადგამს. აი ამ მაგიდას, რომელზეც წერენ შუა საუკუნის გადამწერები და ასევე სკამს, რომელზეც ზის მოციქული მარკოზი. აქაც ანალოგიურად არის თუ არა გადმოცემული საგნები. ვიწროვდება ჩვენსკენ და ფართოვდება უკანა პლანისკენ. ეს არის მე-12 საუკუნის ბიზანტიური ხატი, პალეოლოგთა ეპოქისა და აკვირდით აქაც საგნებს. აი იმ ქვას, რომელზეც ანგელოზი დგას, ეს არის ხარების ხატი. ასევე იმ კვარცხლბეკს, რომელზეც ღვთისმშობლის სავარძელია და ასევე აქ რაღაც ნივთს. თქვენ ეს ფართოვდება ბოლოსკენ ეს ნივთები. როცა სრულიად პირიქით უნდა იყოს წარმოდგენილი, ხო? სინამდვილეში. ეს უფრო ადრეული ხატია, ენკაუსტიკის ტექნიკით შესრულებული ხატი, მოციქული თომასი, სინას მთის მხატვრობა, მე-6-მე-7 საუკუნის ხატია, ჯერ კიდევ იკონოკლაზმა, ანუ ხატმებრძოლეობამდე შექმნილი, აქაც დააკვირდით ფეხს სადგამს და ასევე სკამს. თითქოს მთლიანად წარმოჩენილია ჩვენს წინაშე ეს საგნები, ხო სწორია? და აქაც ფართოვდება ბოლოსკენ. ეს უკვე თანამედროვე ხატი, აბრაამი სწირავს ისააკს.
დავუკვირდით სამსხვერპლოს. საით ფართოვდება სამსხვერპლოს ზგიდეები. რატო გაჩვენებთ ამას ამდენს? იმიტომ რომ არ გეგონოთ რომ ეს არის თქვათ შეცდომა მხატვრისა ან რომელიმე ერთი ეპოქისთვის დამახასიათებელი თქვათ ორთოდოქსულ მხატვრობაში ერთი ეპოქისთვის დამახასიათებელი მოვლენა. ეს არის კანონი. კანონი, რომლითაც საგნები უნდა გადმოიცემოდეს ხაზზე ისე, რომ ისინი ქმნიდნენ შთაბეჭდილებას თითქოს ათვლის წერტილი არის არა ადამიანი, არამედ და ადამიანი კი არ მზერს უპირველეს ყოვლისა ხატს, არამედ ხატი მზერს ადამიანს და პერსპექტივის ხაზები სრულდება ადამიანზე და არა ნახატში. ჩვენი მზერა კი არ გრძელდება ხატში, ასე რომ ვთქვათ, როგორც ჩვეულებრივ ლინიარულ პერსპექტივაში, ლინიარულ პერსპექტივის ნახატში, აღორძინების ხელოვნების მხატვრობაში თუ კლასიკური ხელოვნების თუ რეალისტური ხელოვნების მხატვრობაში, არამედ პირიქით ხატის სივრცე, ეს მეტაფიზიკური, სიმბოლოებით გადმოცემული მეტაფიზიკური სივრცე, რომელსაც ხატი გადმოსცემს, უმზერს ადამიანს და ადამიანი არის აი ამ პერსპექტივის ხაზების სასრული. არა ნახატშია რაღაც ჰორიზონტზე პერსპექტივის სასრული, ბოლო წერტილი, არამედ თვითონ ადამიანი არის ამ პერსპექტივის სასრული. აი ეს არის პირველი ხაზობრივად რო გიჩვენოთ. ეს არის ლინიარული პერსპექტივა, როგორც დახატავდა საგანს, თქვათ აღორძინების პერიოდის და შემდგომი ეპოქების მხატვრები, ევროპელი მხატვრები. ეს არის დაახლოებით ის აღქმა საგნისა, რომლითაც რეალურად ხედავს ერთ-ერთი მკვლევარია რაუშენბახი, ძალიან ცნობილი მკვლევარი მე-20 საუკუნის, რომელიც ამბობს, რომ რეალურადაც ადამიანი ხედავს საგანს დაახლოებით ისე, როგორც ეს არის შებრუნებული პერსპექტივით ნაჩვენები. და ეს არის უკვე შებრუნებული პერსპექტივის საგანი, სადაც ხაზგასმით ფართოვდება ბოლოსკენ საგნის ბოლო და ვიწროვდება ჩვენსკენ. თქვენი აზრით, რა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს საგნების აი ასე გადმოცემას? რატო გადმოსცემენ ასე შუა საუკუნეების ქრისტიანი მხატვრები, როგორც დასავლეთში, ასევე აღმოსავლეთში, დასავლეთში აღორძინებამდე საგნებს? რატომ აღიქვავენ ადამიანს, როგორც არა საწყის ათვლის წერტილს, არამედ როგორც მზერის ობიექტს, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელზეც სრულდება პერსპექტივის ხაზები. ხარ შეგიძლიათ თქვა? ну, ეგ თავისთავად ეს დასკვნა შეგვიძლია გამოვიტანოთ. მაგრამ სინამდვილეში ამას უდევს აი ამ აღქმას, ამ შებრუნებულ პერსპექტივას, რომელიც ხატებზეა გადმოცემული და ჩვენი ლექციის მთავარი მიზანი არ არის ხატებზე საუბარი და ხელოვნებას საუბარი, უდევს სახარებისეული აღქმა ადამიანისა, ანუ ის აღქმა, რომლითაც ქრისტე ხედავს ადამიანს, რომლითაც სახარებაში ქრისტე უმზერს და აფასებს ადამიანს. მაგრამ მანამდე სანამ გადავიდოდეთ სახარებისეულ პერსპექტივაზე, მანამდე მინდა გიჩვენოთ კიდევ ერთი რამ. ესე იგი, პერსპექტივის ამგვარი აგება და სამყაროს ამგვარი აგება, ასე რომ ვთქვათ, სამყაროს ამგვარი აგება, სადაც ადამიანი არის ღმერთის მზერის თუ ზრუნვის ობიექტი, ასევე გაძლიერებულია თეოლოგიური პოზიციებით და ასევე გაძლიერებული თეოლოგიური პოზიციებით, ამას თეოლოგიური დოქტრინა უდევს საფუძვლად და ეს გამოხატულია შემდეგ არა მარტო მხატვრობაში, არამედ ჰაგიოგრაფიულ წერილობაშიც. მოგეხსენებათ შუა საუკუნეების წერილობა, ეს არის ჰაგიოგრაფიული წერილობა, წერილობა წმინდანების შესახებ, აღწერა წმინდანების ცხოვრების. ეს პოზიცია გულისხმობს იმას, რომ ადამიანი არის არა სრულყოფილი არსება, არამედ მისი გონება არის დასაზღვრული, მისი გონება არის დაცემული,
ის მართალია შეიქმნა ღმერთის ხატად და მსგავსად, მაგრამ დაცემის შემდეგ მას აღარ შეუძლია წვდეს ჭეშმარიტებას, მის გონებას აღარ შეუძლია შეცვდეს ღმერთს, მას აღარ შეუძლია შეიმეცნოს ღმერთი და მისი მოქმედებაც, მისი ნებაც ამ თვალსაზრისით არა მარტო აზროვნება, არამედ მისი მოქმედებაცა და ნებაც ამ თვალსაზრისით არის ნაკლული. აი ეს აზრი უდევს მთელს ქრისტიანულ თეოლოგიას, საფუძვლად, როცა ქრისტიანული თეოლოგია საუბრობს იმაზე, რომ ღმერთი ადამიანის მიერ არის შეუმეცნებელი, ადამიანის გონებას არ შეუძლია შეიმეცნოს ღმერთი ისე, როგორც ის არის. არის ესეთი უაღრესად ცნობილი და მნიშვნელოვანი თეოლოგი დიონისე არეოპაგელი, რომელსაც ხშირად მოიხსენიებენ როგორც ფსევდო დიონისეს, ვინაიდან ბატონო? ხო, ეს კი ცნობილი ისტორია, თუმცა სხვადასხვა თეორიები არსებობს, სხვადასხვა ჰიპოთეზები არსებობს ამას დაკავშირებით, არა მარტო ჰონიგმან ლუცუბიძის ამაზე შეგვიძლია ორი სიტყვით ვთქვათ. და დიონისე არეოპაგელის სახელით ცნობილია ერთი ტრაქტატი, რომელსაც ეწოდება საიდუმლო ღვთისმეტყველებისთვის, მისტიკური ღვთისმეტყველებისთვის, ანუ მისტიკური თეოლოგია, სადაც საუბარია იმის შესახებ, რომ არსებობს ღმერთის შემეცნების ორი გზა. ეს არის დადებითი, კატაფატური, ბერძნულად თუ ვიტყვით, ძველი ქართულით წართქმითი შემეცნების გზა და არის უარყოფითი, ანუ აპოფატიკური, ნეგატიური შემეცნების, უკუთქმითი შემეცნების გზა. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ღმერთის შესახებ, რომ ღმერთი არსებობს, ღმერთი არის კეთილი, ღმერთი არის სიყვარული, ღმერთი არის ყოვლადძლიერი, ყოველგანმყოფი, ყოვლადთავისუფალი და ასე შემდეგ. ერთ სიტყვით განსაზღვროთ სხვადასხვა პრედიკატებით ღმერთის რაობა, ხომ, ღმერთის ვინაობა. და ასეც, ასე ვთქვათ, ყოველდღიურმა გონებამ ასეც იცის, რომ ღმერთი არის ყოვლის შემძლე. მაგრამ დიონისე არეოპაგელის თანახმად, რა თქმა უნდა, ეს გზა არის მისაღები, მაგრამ ეს გზა არის დასაზღვრული. ანუ ჩვენ ღმერთს მივაწერთ იმ თვისებებს, რომელიც ჩვენს გონებაშია წარმოშობილი. ჩვენი გამოცდილების შედეგად. შესაბამისად, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთი ძლიერია, ან ყოვლადძლიერია, ამით ჩვენ არ ვამბობთ სიმართლეს ღმერთის შესახებ, იმიტომ რომ ამით მივაწერთ ღმერთს იმ თვისებებს, რომელიც ჩვენს გონებაშია მხოლოდ წარმოშობილი. როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთი არსებობს, ან ღმერთი სინათლეა, ან ღმერთი სიკეთეა, ამით ღმერთის შესახებ ფაქტობრივად არაფერს არ ვამბობთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ჩვენს გონებაში წარმოქმნილი. და ჩვენ არ ვიცით რეალობა როგორია, ჩვენ არ ვიცით როგორია სინამდვილეში ღმერთი, მარტივად თუ ვიტყვით. აი დიონისეს ეს ტრაქტატი, ფსევდო დიონისეს ეს ტრაქტატი, რომელიც როგორც გითხარით, არის ფუნდამენტი ზოგადად როგორც ორთოდოქსული თეოლოგიის, ასევე დასავლური თეოლოგიისთვისაც უაღრესად ავტორიტეტული ავტორია, სრულდება შემდეგი მსჯელობით. აღმასვლისას, ანუ როდესაც ადამიანის გონება კიდევ უფრო მეტად ადის ტრანსცენდენტური სამყაროს შემეცნებისკენ, ვამბობთ, რომ ღმერთი არც სულია. მანამდე ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი სულია, ხო? აი აქ ამბობს, რომ ღმერთი არ არის სული. ღმერთი არ არის გონება. არც წარმოსახვა აქვს, არც წარმოდგენა, არც სიტყვა, არც აზროვნება. არც ითქმის, არც გონებით მიიწვდომება, არც რიცხვი, არც წესრიგი, არც სიდიდი, არც სიმცირე, არც სწორობა, არც უსწორობა და ჩამოთვლის სხვა პრედიკატებს და ბოლოს ამბობს იმასაც, რომ ღმერთი არც არსებობაა. არც ჩვენ ვიცით რაიმე ღმერთის შესახებ და არც ღმერთმა იცის რაიმე ჩვენ შესახებ. ანუ სრულიად უარყოფს რაიმე სახის შემეცნების შესაძლებლობას ღმერთთან მიმართებით. ანუ სრულიად უარყოფს იმას, რომ ადამიანი, რომელიც ცდილობს აღიქვას ტრანსცენდენტული სამყარო, აღიქვას მისი, ასე ვთქვათ, შემქმნელი, ამ თვალსაზრისით განიცდის საბოლოო ჯამში მარცხს და ამიტომ ამბობს, რომ ყველაზე მეტყველი სიტყვა ღმერთის შესახებ არის დუმილი ღმერთზე. ეს აზრი გაზიარებულია უმრავლესი თეოლოგების მიერ, მაგალითად გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თეოლოგია მართლმადიდებელი ეკლესიისა, ზოგადად ეკლესიისა, ამბობს, რომ ჯობს მდუმარეთ აკეთოს სიკეთე, კარგია, რა თქმა უნდა, ღმერთზე საუბარი, მაგრამ ჯობს მდუმარეთ აკეთოს სიკეთე. ალბათ თქვენ გაგახსენდებათ აქ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრების შესავალი, სადაც საუბარი იმაზე, რომ ბრძნადმეტყველება
ვერცხლია, ხოლო დუმილი ოქრო-რჩეული. ესე იგი, შუა საუკუნეები დუმილს ღმერთის შესახებ ადამიანის დუმილს ანიჭებს უპირატესობას. რატომ? აი სწორედ იმ მიზეზით, რა მიზეზითაც ასეთი პროექცირებით გადმოცემს საგნებს ხატზე შუა საუკუნეების ხატმწერი. რომ არა ადამიანი აღიქვავს, ან ადამიანი უმზერს ღმერთს, არამედ ღმერთი უმზერს და ღმერთი აღიქვავს ადამიანს. არა ადამიანი აწესებს რაიმე კანონს, ან თქვათ ეთიკურ პრინციპებს, არამედ ღმერთი გადმოსცემს და ღმერთი აწესებს ამ პრინციპებს და კიდევ ერთი მაგალითი, აი ამ შებრუნებული პერსპექტივისა, ოღონდ უკვე ამ შემთხვევაში აგიოგრაფიიდან, რომელიც ასევე ყველა მიცით, შუშანიკის წამება. შუშანიკის წამების ავტორი იაკობ ცურტაველი შედის შუშანიკთან საკანში, ხოლო მე მრავლითა ვედრებითა ვარქუმ ცველსა მას და უკადე ჭურჭელი ერთი სამისო, ესე იგი მივეცი რაღაც ქრთამიო და შევედი საკანშიო და ნუ შემიშვაო საკანშიო, ძნიათ თავსიდვა შეტევებაი ჩემი და მრქვა მე რაჟამს დაღამდეს მოვედ შენ ხოლო მარტოი და რო შედის საკანში რას ხედავს. და ვითარ შემიყვანა მცველმან მან და ვიხილე ტარიგი იგი ქრისტესი შვენიერად ვითარცა ძალი, ანუ ვითარცა პატარძალი. შემკული საკრველთა მათგან, ანუ ბორკილებით შემკული პატარძალი ვიხილეო. და მე ვითარ ვერ დამითმო გულმა ნავტირდი ფრიად. არის თუ არა ეს ურთიერთგამომრიცხავი მსჯელობა, ესე იგი, ვიხილე პატარძალი, შესანიშნავად გამოწყობილი პატარძალი, შემკული ბორკილებით და ავტირდი. და მართლაც პატარძალი იხილა შვენიერ სამოსში იაკობ ცურტაველმა, თუ ამ მდგომარეობაში შეიძლება ეხილა მას შუშანიკი ამ დროს. როგორ? წამებული, რა თქმა უნდა. როგორც შემდეგ აღწერს, ესე იგი უკვე აი მატლებით იყო დასეული სხეული, მძიმე სუნით და ასე შემდეგ. მაგრამ რატომ ხედავს მას როგორც პატარძალს? როგორ? ხო, არის თუ არა აქაც შებრუნებული პერსპექტივა, ანუ ჩვენ ხედავთ რეალური მზერა, ხედავს შუშანი, ბატონო? აი ეს არის, ხო, ადამიანი ხედავს, ადამიანური მზერა ხედავს მასში ტანჯულს, ჩვეულებრივ ადამიანურად ტირის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ის აღწერს წმინდანის ცხოვრებას, რომელიც შეწურულია ღვთისთვის და იქიდან გამომდინარე, რომ მან იცის ეს ღვთაებრივი პერსპექტივა, რაც უკადეს საბოლოო ჯამში. ხო? ამიტომ ხედავს მასში ღვთის საზღვრს და აღწერს მას როგორც გაბრწყინებული სამოსით შემკულ პატარძალს და მისი ბორკილებიც არის მისი მარგალიტები, თუ შეიძლება ასე ითქვას, მისი ძვირფასეულობა. რეალური ძვირფასეულობა ის არის, რომელიც მან დათმო, ვარსკენ დაუბრუნა, ასე ვთქვათ. და მოიპოვა აი ეს რაღაც მეტაფიზიკური სამკაული, რომელიც აღწერა როგორც ბორკილი. აი აქაც შებრუნებული პერსპექტივა, ანუ აქაც გადმოცემულია არა რეალობა, არამედ შინაარსი. არა ფიზიკა, ასე ვთქვათ, არამედ იდეა. და შებრუნებული პერსპექტივა სწორედ გადმოსცემს არა რეალურ, ნატურალისტურ აღქმას სამყაროს, მატერიალისტურ აღქმას, არამედ მის აღქმას იდეაში. მის აღქმას ისე, როგორც ის შეიძლება და ყოფილიყო აღქმული ღმერთის მიერ, თუ შეიძლება ასე ითქვას. მოდით ახლა ვნახოთ, გადავიდეთ გადავიდეთ უკვე იმაზე, თუ როგორ შეიძლება ხედავდეს სახარება ამ რეალობას. აი რაც სახელდახელოდ ჩამოვწერე. სახარება ფაქტობრივად იხსნება მოწოდებით, იოანე ნათლისმცემლის მოწოდებით სინანულის შესახებ. შეინანეთ რამე თუ მოახლოებულია ცათა სასუფეველი. შეინანეთ გადმოცემულია ბერძნული სიტყვით მეტანოია. რას ნიშნავს მეტანოია, ხომ არიცით შემთხვევით? თქვენც არიცით? მეტანოია არის შეიცვალეთ ცნობიერება. ნუ ძალიან უხეშად თუ ვიტყვით, შემოატრიალეთ ცნობიერება. შეინანეთ და ხმენ კეთილი არის ესეთი მოწოდება ფსალმოში. ესე იგი, სინანული ნიშნავს არა იმას, რომ დაეცე თქვათ მუხლებზე და ატირდე და გულში მჯიღი იცე და მოინანიო თქვათ მამაოსთან ცოდვები.
ამას არ გულისხმობს ამ შემთხვევაში, არამედ გულისხმობს ცნობიერების ტრანსფორმაციას, ცნობიერების შეცვლას. ფაქტობრივად სახარება იწყება იმით, რომ მოგვიწოდებს შევცვალოთ ჩვენი ცნობიერების მზერა, როგორც საკუთარი თავისადმი, ასევე გარესამყაროსადმი. ეხლა რას გულისხმობს ეს დიდი ტრანსფორმაცია? ცნობილი ქადაგება მთიდან. იესო ქრისტეს ქადაგება მთიდან, სადაც ის გადმოსცემს თავის ეთიკურ მოძღვრებას, თუ შეიძლება ასე ითქვას, ხო? ჩამოწერე რამდენიმე ამ ხო, და აქ არის მოცემული ნეტარებები. 9 ნეტარება, ალბათ ხსმენიათ ყველას, 9 ნეტარება. ხო არ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ რომელიმე მათგანი? ვინაიდან? ხო, აი მე წავიკითხე ყველაზე თვალსაჩინო. აი ამ შეტრიალების ჩვენთვის საინტერესო შეტრიალების ტრანსფორმაციის თვალსაზრისით ყველაზე თვალსაჩინო ნიმუშები ამოვიწერე. ნეტარ არიან ღარიბნი სულით, ვინაიდან მათია სასუფეველი ცათა. ესე იგი, ის ვინც ღარიბია სულით, ანუ ვინც გამოცარიელებულია, მისია თავარი სიმდიდრე. ესე იგი, ღარიბი დიდრდება. ხო? ნეტარ არიან სიმართლისთვის მშიერნი, ვინაიდან რას იზავენ ისინი? გაძღებიან. ესე იგი, მშიერი გაძღება. ნეტარ ხართ თქვენ, როცა გლანძღავენ, გდევნიან და ბოროტ სიტყვიან თქვენთვის, ჩემს გამო, იხარეთ და იმხიარულეთ, ვინაიდან დიდია თქვენი საზღაური ცაში. ესე იგი, გალანძღულს, დევნილს, მშიერს, დევნილს და ასე შემდეგ არ აქვს აი ამ შებრუნებულ პერსპექტივაში წუხარების მიზეზი. არამედ პირიქით, მათ რა უნდა ქნან? უნდა იმხიარულონ და იხარონ. ვინაიდან დიდია მათი საზღაური ნამდვილ სამყაროში. არა ილუზიურ სამყაროში, არა წუთის სოფელში, წარმავალ რეალობაში, არამედ ნამდვილ სამყაროში. ამავე ქადაგებაშია, შეიყვარეთ თქვენი ტრები, დავოცეთ მაწყევრები, სიკეთე უყავით თქვენს მოძულეებს და ილოცეთ მათთვის, ვინც გავიწროებთ და გდევნით. არის თუ არა ეს ადამიანური ქმედება, რომ შეიყვარო მტერი, ვინც გლანძღავს, მადლობა გადაუხადო, ვინც წყევლის ილოცო მისთვის, ვინც ერთ პერანს წაგაცმებს, გამოეკიდე და მეორე მისცე და ასე შემდეგ. შეგვიძლია თუ არა აღწეროთ ეს როგორც შებრუნებული პერსპექტივა, ну სამყაროს შებრუნებული აღქმა. აი სარკისებული აღქმა, თუ შეიძლება ასე ითქვას. ხო შეიძლება ასე წაღიწეროს. რატო უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი? ბოლოს ასრულებს აი ამ მოწოდებას, ну შეიყვარეთ ტრები, იმიტომ რომ თქვათ მოყვასი ფარისევლებსაც უყვართ სიტყვაზე, ხო? ან მებაჟეებსაც უყვართ მაწყევარი. იმიტომ და შეიყვაროთ, რომ იყოთ სრულყოფილნი, როგორც თქვენი მამა არის სრულყოფილი. ანუ მტრის სიყვარული გულისხმობს იმას, რომ აი შებრუნებული პერსპექტივა საბოლოო ჯამში გულისხმობს აბსოლუტურ მდგომარეობაში აღმოჩენას, ანუ აბსოლუტურ მზერას, ამას ღმერთის მზერას უწოდებენ ხოლმე. აი დეკარტს აქვს მოყვანილი მაგალითად ბურთზე დადის ჭიანჭველა. ჭიანჭველა ვერ აღიქობს. ამას როგორც სფერულ სივრცეს, ხო სწორია? აღიქოს როგორც გზას. მაგრამ თუ დავიკავებთ ხელში ამ ბურთს, ხედავთ ბურთსაც და ჭიანჭველასაც, მასზე მოარულ ჭიანჭველას. შესაბამისად უყურებთ მას დისტანციიდან, როგორც ეს არის ამას უწოდებენ ღმერთის მზერას, აბსოლუტურ მზერას. ესე იგი, იმისთვის რომ გაჩნდეს აბსოლუტური ხედვა მოვლენის, საჭიროა ტრანსფორმაცია, საჭიროა რეალობის სარკისებული აღქმა, მტრის სიყვარული. მარტივად რომ თქვათ. რა ხდება კიდევ სახარების ფურცლებზე? ბრმები დაშვებიან. ხედავენ. მკვდრები ცოცხლდებიან არაერთხელ. მუნჯები ამეტყველდებიან. კოჭლები დადიან. თუმცა ეს არის სასწაულები, ხო სწორია? მაგრამ ამ სასწაულების გარდა კიდევ ხვდებით არაერთ იგავს და არაერთ მოვლენას, რომელიც შეიძლება აღწეროთ როგორც შებრუნებული პერსპექტივიდან აღქმული ფენომენი, აღქმული რეალობა. მაგალითად,
იგავი ორი ძის შესახებ. რომელი უფრო მახლობელია მამისთვის, რომელი შვილი არის უფრო მეტად სიხარულის მომტანი. ვინც მუდმივად მასთან რჩება თუ ვინც გაივლის 1000 გვარ უბედურებას, უარყოფს მას, დაიკარგება, ჩაიკარგება ცოდვებში და ბოლოს როცა გაივლის მეღორის გზასაც დაბრუნდება შინ და მისთვის ასიზავს მამა. დააკლავს სუფრას გაშლის მარტივად რომ თქვა და ამ დროს იმ ბიჭს რომელიც მთელი ცხოვრება მამასთან არის რაღაც გული ეტკინება რომ მთელი ცხოვრება აქავარო და არასოდეს სუფრა არ გაგიშლიაო, ხო? ერთგან ეტყვიან როცა ქადაგებს იესო ქრისტე რომ აი დედა და შენი ძმები და დედა არის მოსული შენთან. და იესო პასუხობს რომ თქვენ ხართ ჩემი ძმები და ჩემი დედაო. არა ის ვინც რეალურად ფიზიკურად დედაა, არამედ ის ვინც ისმენს ღვთის სიტყვას იმ კონკრეტულ მომენტში. ასევე უცნაურია მათემატიკური თვალსაზრისითაც ეს რეალობა, იმიტომ რომ მაგალითად 5 პურით და 2 თევზით შეიძლება გაძღეს 5000 ადამიანი. და ეს არაერთხელ ხდება სახარების ფურცლებზე. ამას სასწაული შეიძლება უწოდოთ, მაგრამ მათემატიკურად ეს შეუძლებელია. ამიტომ ამ თვალსაზრისით 2x2 4 სახარებაში არ არის. ხო, სწორია? ასეთი მოწოდება, ვისაც სურს თავისი სული გადაირჩინოს, ის დაღუპავს მას, ხოლო ვინც დაღუპავს, მოიპოვებს ხსნას. ხო? წესით ხსნა აქვს იმას, ვინც გადაირჩენს სულს და არა პირიქით, მაგრამ სახარება გვეუბნება სრულიად შებრუნებული პერსპექტივიდან ამას. ვისაც სურს მომდიოს, უარყოს საკუთარი თავი. ვინც თავს დაიმდაბლებს, იქნება ის უდიდესი ცათა სასუფეველში. კიდევ ერთი უფრო აი გეომეტრიული აღქმა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ამ შებრუნებული პერსპექტივის. ვინ არის უფრო კარგი მლოცველი, ვინც წინ დგას ახლოს აკურთხეველთან და თავაწეული და ამბობს რომ მე ვასრულებ ყველა შენს ნებას და ყველა შენს ცნებას და ადიდებს ღმერთს, თუ ის ვინც თავს ვერ სწევს ზემოთ საერთოდ და ვერ ბედავს რომ შეხედოს ასე ვთქვათ ღმერთს და დგას ბოლოში. ვინ არის უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ქრისტეს მზერისთვის? უკან ვინც დგას? კი ბატონო. ლაზარეს და ღარიბი ლაზარეს და დიდრის იგავი. ქრისტეს პერსპექტივაში ვინ არის მდიდარი და ვინ არის ღარიბი? ლაზარე მდიდარია, იმიტომ რომ მას უჩნდება ჭიქა წყალი, ხოლო მდიდარს ის წყალიც აღარ აქვს საბოლოო ჯამში. ვინ არის მორწმუნე და ვინ არის ურწმუნო? ქრისტეს სახარებისეულ პერსპექტივაში. ორი ადგილია სულ, სადაც ქრისტე აფასებს ადამიანების რწმენას. ერთი ეს არის ეპიზოდი, სადაც ის შედის თავის მშობლიურ ქალაქში, ბრუნდება უბრალოდ თავის მშობლიურ ქალაქში, ნაზარეთში, შედის შაბათ-დღეს სინაგოგაში და აცხადებს, რომ აღსრულებულია ჟამი, ანუ მესია დგას მათ წინაშე და კითხულობს ისაიას წინასწარმეტყველებას, შესაბამის წინასწარმეტყველებას, თუმცა ის ხალხი, რომელიც აღასრულებს მცნებას, შაბათის მცნებას, ის ხალხი, რომელიც ღირსი გახდა მესიის მოსulis ამ ქრისტიანულ პერსპექტივიდან თუ შევხედავთ, ის ხალხი, რომლის წიაღშიც აღიზარდა მესია, ვერ ცნობს მას. თითქოს ამათ აქვთ ყველაფერი, აქვთ ტაძარი, აქვთ აღქმა, აქვთ წინასწარმეტყველებები, აქვთ რიტუალები, იცავენ ცნებებს, ლოცულობენ, მარხულობენ, მაგრამ რაღაც ხდება ამ ყველაფრის მიუხედავად და ეს ადამიანები ვერ ცნობენ ქრისტეს, არათუ ვერ ცნობენ, გამოედევნებიან მას მოსაკლავადაც. და მე მათ შორის გაივლის ესე წერია. და ამ ადამიანების შესახებ, ამ მორწმუნე ადამიანების, კეთილმორწმუნე ან ორთოდოქსი ესე შეიძლება ითქვას, ადამიანების შესახებ ქრისტიანობს, რომ ისინი არიან ყველაზე მეტად ურწმუნონი, ვინც კი უნახავს მას ისრაელში. და ვინ არის მორწმუნე, ვისაც აფასებს როგორც ყველაზე მეტად მორწმუნეს მთელს ისრაელში. ხო არ გახსოვთ ეს ეპიზოდი?
ხო, ესე იგი კაპერნაუმში მორბის მასთან რომაელი დამპყრობელი. წარმოიდგინეთ, დამპყრობელი, ურწმუნო, პოლითეისტი, ავიცი, უჯიშო, როგორც დღეს ამბობენ ხოლმე, საშინელი ადამიანი, მტრის ხატი, განსხეულებული, მორბის მასთან მტერი, იჩოქებს ქრისტეს წინაშე და შეურდებაო, ესე წერია და ითხოვს, რომ გადარჩეს მისი მსახური. და რომელი ბატონისთვის მსახური არაფერი არ ნივთია ჩვეულებრივი, რომელიც რომ გამოვა მწყობრიდან შეგვიძლია მოისროლო როგორც თქვა ჩაკუჩი, გაცვეთილი ჩაკუჩი ან რაღაც სკამი, გატეხილი სკამი. და აი ამ ადამიანის შესახებ, რომელმაც არაფერი არ იცის არც ქრისტეზე, არც სამებაზე, არც მის უბიწოთშობაზე, არც ერთ ღმერთზე, ხომ? ამ ადამიანის შესახებ ქრისტე ამბობს, რომ ის არის ყველაზე მეტად მორწმუნე, ვინც კი უხილავს მას მთელს ისრაელში. ესე იგი, აქაც თითქოს ტრიალებს ეს პერსპექტივა. შობა ქრისტეს, თაც უნდა დაგვიწყო პრინციპში. არის თუ არა თავისი არსით სამყაროსა და ღმერთის შებრუნებული აღქმა, აი რეალისტური აღქმისგან განსხვავებული სრულიად, ხომ? ღმერთი ქრისტიანული, ასე ვთქვათ, თეოლოგიით აბსოლუტი სამყაროს შემოქმედი ხდება ადამიანი. შეიმოსავს მონის ხატს, როგორც პავლე მოციქული ამბობს. გახდება მონა. და იბადება არა იმპერატორის სასახლეში, არამედ ბაგაში, ანუ იქ, სადაც ადამიანებიც კი არ იბადებიან. სადაც პირუტყვი იბადება, როგორც არის ეს აღწერილი სახარებაში, ხო? ასე შეგვიძლია გავაგრძელოთ უსასრულოდ. მთელი სახარება მოფენილია აი ამ შებრუნებული, ამოყირავებული, თუ შეიძლება ასე ითქვას, სარკისებურად დატრიალებული მოწოდებებით, ეპიზოდებით, იგავებით. ხსნის და დავასრულოთ ეს აი ხსნის ამბით მაგალითად, ხო? ვინ გადარჩება და როგორ გადარჩება? ბევრი მოვა ჩემი სახელით, როგორც სახარებაში, 20 მათეს სახარებაში არის აღწერილი ეს ამბავი. ბევრი მოვა ჩემი სახელით, მეტყვიან რომ აი შენი სახელით ვიქმოდით სასწაულებს, ლოცულობდით, შეგვიძლია გავაგრძელოთ ჩვენ, ვაშენებდით ტაძრებს, ავიცი, ქადაგებდით, მარშებს მართავდით და ასე შემდეგ, შენი სახელით, ხოლო მე ვეტყვი მათ, გამშორდით, ვინაიდან არ გიცნობთ თქვენ. არ გიცნობთ რა კიღა, როცა მშიოდა, წყუროდა, დევნილი ვიყავი, ავადმყოფი ვიყავი, პატიმარი ვიყავი და უცხო ვიყავი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მაშინ თქვენ არ გიხილავთ, არ მინახიხართ ჩემს გვერდით. თქვენ არ გაგიწვიათ ჩემთვის ხელი. და გაკვირვებულები შეეკითხებიან, როდის გვინახიხარ უფალო ამ მდგომარეობაში. ესე იგი, როგორ შეიძლება აბსოლუტი იყოს ან პატიმარი, ან უცხო, ან დევნილი, ან მშიერი, ან წყურვალი. და ქრისტე პასუხობს, რომ ნებისმიერი მცირე ძმათაგანი ვიყავი მე. ესე იგი, ყველა ადამიანი, ვისაც რაღაც კონკრეტულ მომენტში ჭირდებოდა ხელის გაწოდება, იყო აი ეს აბსოლუტი. აი პირდაპირ სიტყვით ამას პასუხობს. საბოლოო ჯამში მართალია შეიძლება ითქვას, რომ ღმერთი უმზერს ადამიანს, ღმერთი უფრო მნიშვნელოვანია, ღმერთის მზერა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ადამიანისა, ღმერთის კი არა, ხატის პერსპექტივიდან უცხერს წმინდანები თუ ღვთისმშობელი თუ ქრისტე ადამიანს და ადამიანი არის ზრუნვისა და აღქმის ობიექტი და არა ადამიანით იწყება ათვლის წერტილი, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ეს პერსპექტივა ასე არის გაშინა არსებული. ეს არის პერსპექტივა, სადაც თითოეული უძულური ადამიანი, თითოეული ღარიბი ადამიანი შეიძლება ასე ითქვას, თითოეული სიმართლისთვის დევნილი ადამიანი, ერთ სიტყვით ყველა ადამიანი უკლებლივ, მტერიცა და მოყვასიც არის უაღრესად დიდი მნიშვნელობით დატვირთული და თანასწორი, რაც მთავარია ღმერთის მზერის წინაშე. თანასწორი, იმიტომ რომ რომაელი თანასწორია ბერძნისა, იუდეველისა.
პოლითეისტი თანასწორია ორთოდოქსისა. სამარიტელი, აი სამარიტელის იგავი დამავიწყდა. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე, ხო? როცა ეკითხებიან ქრისტეს, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ცნება? ეკითხებიან რა არის? სჯულის მეცნიერი ეკითხება. რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი ცნება? ყველაზე მნიშვნელოვანი ცნება არის გიყვარდეს ღმერთი მთელი შენი არსებით, გულით და გონებით. და ასევე გიყვარდეს ადამიანი, როგორც საკუთარი თავი. ადამიანი არა, ბოდიში, მოყვასი, როგორც საკუთარი თავი, ანუ მეგობარი, როგორც საკუთარი თავი. და ეკითხება სჯულის მეცნიერი, რომ ვინ არის მოყვასი, იმიტომ რომ მოყვასს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში. ამის გაგებას, იმიტომ რომ შეუძლებელია მტერი უყვარდეს იუდეველს ან ნებისმიერ ადამიანს, ხო? და ამის პასუხად, ამას მოსდევს პასუხად იგავი სამარიტელის შესახებ. ჩამოივლის იერუსალიმიდან ერიქონისკენ გზაზე მღვდელი, ესმის მას დავრდომილი, გაჭირვებული, დაყაჩაღებული ადამიანის ყვირილი, რომ მას დახმარება უნდა, ის არ არის საკუთარი თავის პატრონი, არ გაჩერდება, გააგზელებს გზას. ჩამოივლის დიაკვანი, ისიც დიაკვანი კი არა და ლევიტელი, ტაძრის მსახური, ასეთ შეიძლება ითქვას, ისიც გააგზელებს გზას. ესენი არიან ორთოდოქსები, მართლმორწმუნეები. და ბოლოს ჩამოივლის ის, ვისაც იუდეველმა მართლმორწმუნემ უпростоრად ხელი არ უნდა გაუწოდოს, პური არ უნდა გატეხოს მასთან ერთად და წყალი არ უნდა დალიოს მასთან ერთად. აი, მარტივად რომ ვთქვათ, ვინ შეიძლება დღეს შევადაროთ მათ ლიბერასტი სიტყვაზე ვამბობ. ან იაღოველი, აი, ან რაღაცა საშინელება მოგვიყვება. იმაზე უფრო უარეს კიდე, იმიტომ რომ იქ საერთოდ შეხება არ შეიძლება ამას როგორც უწმინდურთან, სოციალური კეთროვანი ერთი თვით. ჩამოივლის ეს სოციალური კეთროვანი, ის გაუწვის ხელს აი ამ დავრდომილ ადამიანს დააბინავებს და ეტყვის სასტუმროს პატრონს, რომ უკან დავბრუნდები, ისევ მივაქცევ მას ყურადღებას. და ეკითხება ახლა ამ სჯულის მეცნიერს, ვინ არის ის, ვინ შეიძლება შეფასდეს როგორც მოყვასი. ეს ადამიანი დაღუნავს თავს და უპასუხოდ წავა, იმიტომ რომ გასცეს პასუხი. მთელი ეს მისი რეალისტური პერსპექტივა, რომელშიც მოყვასია და მტერი მტერია, რომელშიც მართლმორწმუნეა და ურწმუნოა, რომელშიც ლიბერასტია და ჭეშმარიტი, ასე ვთქვათ, ქართველი მართლმადებელია, ამოყირავდება და დაიბშხნება. იმიტომ რომ მოყვასი არის, რა თქმა უნდა, ის, ვინც გაუწვის ხელს აი ამ დავრდომილ ადამიანს და არა ის, ვისაც აქვს სტატუსი, რომ ის მისდევს ჭეშმარიტ ღმერთს, ის არის ჭეშმარიტი, ღვთისმრჩეული ერის წარმომადგენელი, ის არის რაღაც იერარქიულ საფეხურზე მაღლა მდგომი და ასე შემდეგ. ერთ წუთად აქ იშლება მთლიანად მთელი იერარქია. ისევ როგორც იშლება მთელი ეს ნატურალისტური, რეალისტური იერარქია, მაგალითად დიდ ხუთშაბათს, როდესაც ქრისტე მოციქულების მოძღვარი, რომელიც მათ მიაჩნიათ, რომ სულ ცოტა ხანში დაიპყრობს ისრაელსაც, შემდეგ გაათავისუფლებს რომის ბატონობისგან და საბოლოო ჯამში მთელ მსოფლიოსაც დაიპყრობს. ხომ ეს არის წარმოდგენა მესიაზე, შემოიგავს წელზე პირსახოთს, ჩამოუვლის მოციქულებს და დაბანს მათ ფეხს და ერთ-ერთი მოციქული პეტრე გაკვირვებული ეუბნება. კი, მაგრამ ჩვენ უნდა გბანდეთ შენ ფეხს და შენ რატო აკეთებ ამას? და ქრისტე რას პასუხობს, რომ ასე უნდა აღსრულდეს ქრისტეს მცნება, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მცნება არის სიყვარული მოყვასისა. ეს იქნება ის, რითაც გამოგარჩევენ დანარჩენებისგან. და ეს სიყვარული ნიშნავს არა იმას, აი ამ აბსოლუტურ პერსპექტივაში, მამის პერსპექტივაში თუ შეიძლება ასე ითქვას, აბსოლუტური მზერის პერსპექტივაში, არა იმას, რომ შენ ემსახურები ღმერთს, არამედ იმას, რომ ღმერთი ემსახურება ადამიანს, ღმერთი ბანს ფეხს ადამიანს, ღმერთი შეიმოსავს მონის ხატს და ეს პერსპექტივა ნიშნავს იმას, რომ ღმერთი, რომელიც განკარგავს ხომ სიცოცხლეს, დროს, სივრცეს, იმ კონკრეტულ მომენტში განკარგავს და მისი მსახურები არიან ფაქტობრივად სინედრიონიც, რომაელი იმპერატორებიც, ჯარიც, ღმერთი თმობს თანდათანობით და ნაბიჯ-ნაბიჯ მთელ თავის ძალაუფლებას. და ეს ამით დავასრულოთ, სახარების შესახებ გაგრძელებული მსჯელობა,
როცა ქრისტე შემოდის უკვე მე-13 წელს ქადაგების მე-13 წელს იერუსალიმში, მას შეხვდებიან როგორც მეფეს, გაუფენენ პალმებს, ტანსაცმელს, ოსანას უგალობენ და ის იტყვის, როცა დაინახავს ტაძარს, რომ ამ ტაძარს დავანგრევ და მე-13 დღეს აღვადგენ ამ ტაძარს. და ყველა გაიგებს ამას როგორც აი მატერიალურ ქმედებას. და სინამდვილეში ის ანგრევს სრულიად სხვა ტაძარს, ხო სწორია ამბობს. ანგრევს აი ამ რეალისტური აღქმის, ძალაუფლების, სიყვარულის, სიკეთის, სიმდიდრის, ბატონობის, რწმენის, ადამიანური აღქმის ტაძარს საბოლოო ჯამში. როგორ ახერხებს ამას? ახერხებს იმით, სახარებაში ყოველ შემთხვევაში ეს ასე ჩანს, ახერხებს იმით, რომ ის ანგრევს საკუთარი თავის შესახებ წარმოდგენას. წარმოდგენას იმაზე, რომ ის მესია და რომ მას ძალა აქვს. ანუ ადამიანურ ძალას ფლობს. ის თმობს ამ ძალაუფლებას ჯერ ვის წინაშე? მოციქულების წინაშე, იმიტომ რომ მოციქული გაყიდეს, ხო სწორია მას. შემდეგ ფლობს ამ ძალაუფლებას რაღაც რაზმის წინაშე, რომელიც მოვა მის შესაყრობად და ეს ადამიანური ქცევა ესეთია, ლოგიკა ასე თქვა, ადამიანური ქცევის არის ეგეთი, რომ იშიშვლებს ხმალს და ჩამოათვლის ყურს, პეტრე მოციქული. კაი ბიჭურად მოიქცევა, მარტივად რომ თქვათ. ჩამოათვლის ყურს, მომხდურს. და ბოლოს ასწავლი ქრისტესი არის, რომ აღუდგენს აი ამ ჩამოთვლილ ყურს, ხო? აი ამ ადამიანს. შემდეგ თმობს ძალაუფლებას იუდეის მეფის წინაშე, რომელიც მეფეც არ არის პრინციპში. შემდეგ ფლობს ძალაუფლებას სინედრიონის წინაშე, რომლებიც მისი მსახურები არიან ქრისტიანული პერსპექტივიდან თუ შევხედავთ, ასე რომ ვთქვათ. ფლობს ძალაუფლებას რომის პროკურატურაში და პროკურატორის პილატეს წინაშე და ასევე ფლობს ძალაუფლებას ჯარის წინაშე. ეს ჯარისკაცები მას აფურთხებენ, ცემენ, შეურაცხყოფას აყენებენ, მე რაღაც გვირგვინს დაადგავენ, შემოსავენ მას სამეფო მანტიით თითქოს სამეფო გვირგვინსაც დაადგავენ და ბოლოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ფლობს ძალაუფლებას ბრბოს წინაშე, მთელი ხალხის წინაშე. რატომ? იმიტომ რომ რას ყვირის ბრბო, როცა წარუდგენს პილატე? ბატონო? არა, თავარი ის არის, რომ ჯვარსაცუ ეგე, ხო, ანუ ჯვარსაცვით ის. პილატე წარადგენს ხალხის წინაშე ბარაბას და ქრისტეს, ხო? და იტყვის ქრისტეზე ეკე ჰომო, ანუ ეს ადამიანი. ის მართლაც ადამიანია იმ კონკრეტულ მომენტში. და გადასცემს თითქოს აი სიკვდილზე ბატონობას, გადასცემს სიკვდილის სანქციის უფლებას, გადასცემს ბრბოს, ანუ იმას, ვისაც არაფრის უფლება არ აქვს საერთოდ. და აი სწორედ ის, ვისაც არაფრის უფლება არ აქვს, ის იღებს თავის თავზე ამ ადამიანის ეკე ჰომოს დასჯის გადაწყვეტილებას. სანქციას ის გასცემს საბოლოო ჯამში. აი ამ თვით დამცრობას ეწოდება კენოზისი. მთელი სახარება არის აგებული ამ კენოზისის იდეაზე, ანუ საკუთარი თავის თვით დამცრობის, თვით გამოცარიელების იდეაზე, რომელიც შეიძლება მარტივად გადმოიცეს ერთი ცნობილი თეოლოგის ათანასე ალექსანდრიელის ფრაზით: ღმერთი გახდა ადამიანი, რათა ადამიანი გამხდარიყო ღმერთი. და პერსპექტივა, ასე რომ ვთქვათ, აი ეს შებრუნებული პერსპექტივა არსებობს იმისთვის, რომ მოარგო რეალურ პერსპექტივას, ასე ვთქვათ, დაატრიალო სამყარო, თუ კი გინდა რომ თუ კი სურს, რა თქმა უნდა, თუ კი სურს იმას, ვინც ასე დაინახავს რეალობას, იქცეს ღმერთად. არსებობს ესეთი ცნება, თეოზისი მართლმადიდებლურ თეოლოგიაში, რაც გულისხმობს განღმრთობას. თეოზისში მყოფი ადამიანი, ანუ გამხდობის გზაზე შემდგარი ადამიანი ეს არის ადამიანი, რომელიც დუმარია გარე სამყაროს წინაშე. აი, დაყუდებული ბერები ხო ხსმენიათ ეგეთი მესაგრე ბერები, რომლებიც აი ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ ლაპარაკობენ. შეიძლება ლაპარაკობდეს ძალიან ბევრსაც ადამიანი, მაგრამ ის იყოს შინაგანად მდუმარი, ანუ დუმარია სამყაროს ბროტების წინაშე. დუმარია მისი დიდების წინაშე, დუმარია მისი დევნისა და დამცირების წინაშე. ერთადერთი პასუხი, რომელიც მას აქვს სამყაროსთვის, ეს არის
ის რომ ის არის ხატი და მსგავსება ღმერთისა. ანუ ეს არის უკვე ის, რასაც აბსოლუტურ სიყვარულს უწოდებენ. აბსოლუტური მზერის მიზანი არის აბსოლუტური სიყვარული, იმიტომ რომ ეს აბსოლუტური სიყვარული არის სწორედ სრულყოფილება. ანუ იყავით სულ, ვითარცა მამაი თქვენი არს ნიშნავს იმას, რომ ადამიანს უყვარს მტერი. ხოლო ადამიანს შეიძლება მტერი უყვარდეს აი ამ პერსპექტივაში, ამ გაგებით. მხოლოდ მაშინ, როდესაც არა თვითონ მეტყველებს მისი ემოციები, მისი ვნებები, მისი რაციონალიზმი, მისი პრაგმატიზმი მეტყველებს, არამედ მეტყველებს მასში ღმერთი. არა თვითონ ხედავს სამყაროს, არამედ მასში ხედავს ამ თეოზისის, ამ განღრთობის შედეგად ღმერთი ადამიანს და ღმერთს უყვარს, როგორც სახარებაში წერია, ყველა. ამიტომ უნდა გიყვარდეთ მტერიც და მოყვარეც. ხო, იმიტომ რომ ღმერთი როგორც მზე ამოდის ყველაზე, ასევე ღმერთს უყვარს ყველა ადამიანი. ასეთია კონცეფცია ყოველ შემთხვევაში სახარებისა. აი ეს ძალიან მარტივად და მოკლედ აი თეზისების დონეზე რაც შეიძლება მეთქვა და ჩემი აზრით, სანამ აი თქვენ დაგითმოთ სიტყვას, ჩემი აზრით ყველაზე მეტად ანუ შეგვიძლია ეს შეფასება ავიღოთ, ეს შეფასება კი არა, ეს პერსპექტივა ავიღოთ საერთოდ ადამიანების საკუთარი თავის გარესამყაროს ათვლის წერტილათაც, შეფასების წერტილათაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქ სადაც ძალაუფლება, იერარქია გაგებულია აი ამ ადამიანური რაციონალობის, ან გონება, ადამიანის ვინაობა გაგებულია ადამიანური ლოგიკის და რაციონალობის პერსპექტივაში, შეიძლება ითქვას, რომ იქ არ არის სახარებისეული პერსპექტივა. ხოლო იქ სადაც თითოეულ ადამიანს აქვს აბსოლუტური მნიშვნელობა და თითოეული ადამიანი სარგებლობს თანასწორუფლებიანობით, ასე შეიძლება ითქვას. იქ სადაც აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, ქრისტეში აღარ არის მონა და ბატონი, აღარ არის ქალი და კაცი, აღარ არის იუდეველი და აღარ არის ელინი. იქ სადაც მიღწეულია ის მდგომარეობა სოციალური თვალსაზრისით, სადაც ესეთი იდენტობები განსაზღვრელი არ არის ადამიანის შესაძლოა ან ადამიანთან ურთიერთობის დასამყარებლად, იმიტომ რომ ურთიერთობა კიდევ ერთი ძალიან დიდი თემაა სახარებისა, იმიტომ რომ ფაქტობრივად მთელი სახარება ეს არის ურთიერთობა, დიალოგი, მუდმივი დიალოგი ადამიანებთან, ხო, ქრისტეს დიალოგი ადამიანთან, ჯვარზეც კი, ჯვარცმული ქრისტეც კი ელაპარაკება ამდენ ადამიანს. იოანეს, მარიამს, ერთ ავაზაკს, მეორე ავაზაკს, იქ რომაელ ოფიცერს და ბოლოს ღმერთს, ხო? აი წარმოიდგინეთ ხა ჯვარზე გაკრული ადამიანი მუდმივ კონტაქტშია სხვასთან. მათ შორის ავაზაკებთანაც, რომელიც გვერდ არის გაკრული, ხო? აი ამ ეს ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამას ეწოდება ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, ცნება არის თეოლოგიისა, კინონია, ანუ თანაზიარება. და ამაზე შეგვიძლია მე როდესმე ცალკე ლექცია გავაკეთოთ, იმიტომ რომ ასეთივე მნიშვნელოვანია თანაზიარების ცნება, როგორც აი კენოზისის ცნება სახარებაში. აი როცა ეკითხებიან, მაგალითად რა არის სასუფეველი ცათა, ხო? რას პასუხობს ქრისტე? არა იქ არის სასუფეველი, არა სად არის ცათა სასუფეველი? არა იქ არის სასუფეველი, ან აქ, ანუ არ აქვს მას რაღაც სივრცობრივი განზომილება. არამედ წიაღთა შორის თქვენსა, ანუ თქვენს ურთიერთობაში, არა ჩემში, შინაგან სამყაროში. არამედ იქ სადაც ერთი ადამიანი ახერხებს იპოვოს მეორე ადამიანი და ამყარებს მასთან ურთიერთობას. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი კარგი ურთიერთობები ადამიანებს შორის, მარტივად რომ თქვათ. და ჩემი აზრით, აი ესეთი სოციალური სივრცე მეტნაკლებად, სადაც აღარ არის არც ბატონი და არც მონა და ადამიანი არ არის მტრულად აღქმული, ეს არის ლიბერალური დემოკრატია. სადაც ამოყირავებულია ძალაუფლების იერარქია. სხვა ყველა წესრიგში ძალაუფლება არის ყოველთვის პირამიდის ბოლოში, პირამიდის წვერში. ბელადი, ხურუმი, ტირანი, მმართველი, ავტორიტარი მმართველი და ასე შემდეგ. ერთადერთი რეჟიმი, სადაც ეს პირამიდა არის ამოყირავებული, სადაც ადამიანი თვითონ არის ფაქტობრივად საკუთარი თავის მმართველი და აძლევს აი მმართვის უნაწილებს, ასე ვთქვათ, გადასცემს მართვის სადავეს ნაწილობრივ ხელისუფლებას, სადაც ადამიანები თვითონ ქმნიან ამ კანონებს, სადაც დაცულია როგორც ძლიერი, ასევე სუსტიც, ყველაზე მეტად ახლო ამასთან. არის ლიბერალური დემოკრატიის სისტემა, რომელსაც უამრავი ნაკლი და უამრავი პრობლემა აქვს დღეს. თუმცა თეორიის დონეზე ჩემი აზრით, არ ვიცი, შეიძლება ეს მისაღები იყოს თქვენთვის, შეიძლება მიუღებელი, მაგრამ თეორიის დონეზე ყველაზე ახლო ამ ამოყირავებულ, შებრუნებულ
სინამდვილესთან არის სწორედ ლიბერალური დემოკრატიული წესრიგი. აი ეს მინდოდა მეთქვა. იმედია, როდესაც მე ამას ვცლად დავწერ და უფრო გასაგები გახდება, რაზეც ვლაპარაკობ თქვენთვის. დიდი მადლობა. ახლა თუ არის მოსაზრებები, შეკითხვები, შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე უფრო თავისუფლად. მე მაინტერესებს თუმარე ფერზე საუბრობთ. დიახ. გამახსენდა პროდროიდელი მოვლენები ფერი ნიკოლოსთან მიმართებაში, როგორც ვიცი, ეგეც თუმარე ფერის არის ფერი არის, ხო? რაც გამოსახულებას. ой, კარგი მაგალითია სხვადასხვა. თუმარე ფერია და როგორც კადრებში ალბათ ყველა ნახა, ხო? ეს პოლიციას უსწორდება ფიზიკურად და ეს არაიურიდიული ცევარვარი მე როგორც დამწყებმა იურისტმა ვიცი, მაგრამ როგორც თქვი, სახარების ევრიცევაც არის, იმიტომ რომ თქვა თუ კი ჩავთვლით რომ პოლიციელმა მას არ შეუძლია მიაყენა, თუმცა კი არ მიუყენებია, მაგრამ ჩავთვალთ რომ მიაყენა, დასდოთ იმისა რომ რაღაც არის გამოხატა. დუმარება არ ნიშნავს ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ დუმარება არ ნიშნავს უმეტყველობას, ასე რომ ვთქვათ, როცა ადამიანი არ მეტყველებს უბრალოდ. დუმარება ნიშნავს სწორედ იმას, რომ ასე ვთქვათ, აკურთხებ შენს მაწყევარს. მარტივად რომ ვთქვათ, ამ შემთხვევაში პასუხი, აი ამ თვალსაზრისით, ამ კონტექსტში, ხა კონკრეტულად არ მინდა ამ ადამიანზე ვიმშელო. ამ კონტექსტში პასუხი უნდა ყოფილიყო ამ პოლიციელის დალოცვა. მარტივად რომ ვთქვათ. და არა კარგი გემრიელი მუშტი მკრივში ნახე ვინა ვარ, ხო თქვა ერთმა ბიჭმა კიდე. ამასინაც. დიახ. ილუზიის ნაწილი არავინ არ ცხელავად რა ხდება, ხო? მთელი სახარება დაწერილია იმაზე, რომ უნდა იყოს როგორც ილაპარაკეთ, თავდაბალი რაღაც მომთმენი, მოყვას უნდა გიყვარდეს, მტერიც უნდა გიყვარდეს, მოყვასიც იქეთ უნდა აკეთო ყველაფერი და ესეც ხომ იგივე ადამიანის ილუზიის ნაწილია, იმიტომ რომ ეს მეც არ ვთქვათ, ხო? რეალურად თუ ის არის ღმერთი როგორია? იცით რა, მე დღეს არ მილაპარაკია ღმერთზე როგორც ღმერთზე, მე ვილაპარაკე იმაზე, როგორ აღიქვამს ღმერთს სახარება. ანუ როგორ აღიქვამს აბსოლუტურ სახარება ადამიანთა წერილია, ანუ ილუზიის ნაწილია, შეიძლება ასეთი იყოს. ეს რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისით ადამიანი თავისუფალია აღიქვას სახარებაც და ნებისმიერი სხვა წიგნის ილუზიად, შეცდომად, ასევე მეორე მხრივ აღიქვას როგორც ღვთის სიტყვად, მისდიოს მას, შეასრულოს ყველა მისი მცნება, ან არ შეასრულოს. ან იყოს მისთვის უბრალოდ კარგი და საინტერესო ლიტერატურა, ფილოსოფიური ტექსტი და ასე შემდეგ. ჩვენ ვილაპარაკეთ იმ კონსტრუქციაზე, აი ხედვის იმ სისტემაზე, აღქმის იმ სისტემაზე, რომელიც მოცემულია სახარებაში და მოცემულია, ვთქვათ, შუა საუკუნეების ქრისტიანულ ხელოვნებაში. და ვეცადე, რომ დამეკავშირებინა ეს აღქმა და ეს სისტემა არა იმ დროსთან, რომელშიც ის იქმნებოდა, რომ ის დრო არ იყო ისეთი, არამედ იმ დროსთან, რომელიც საუკუნეების შემდეგ შეიქმნა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ლიბერალური დემოკრატიის სახით. აი ეს ხაზი მინდოდა გამევლო. თქვენ სრულებით თავისუფალი ხართ, აღიქვათ ეს რეალობა როგორც ილუზია. დიახ. და ანუ ხომ იყო ამ აცილაპარაკით იქნა გამომდინარე, რომ თავდაბალი ადამიანი და მომთმენი ადამიანი უფრო დაფასდება და ეს სახარებაში ასე არის. კი, მეორე სამყაროში რომელიც რეალურია, იქ გადიდება. ანუ თქვენი აზრით ხომ არ არის ეს სახარება ვიღაცა მართლების დაკვეთით დაწერილი, იმის რომ ხალხი დაიმორჩილებოდა და ემართა. ჩემი აზრით არ არის ესე, იმიტომ რომ არანაირად ამტკიცდება ეგ რომ ვიღაცამ დაუკვეთა ვიღაცას. ამას ყავს, ასე ვთქვათ, თავისი არგუმენტაცია ამას ახლავს, აი ნიცშეც ამას ამბობს, მაგალითად, რომ ქრისტიანობა ეს არის მორჩილების იარაღი, ვთქვათ, მართველი ძალის ხელში, ან სოციალიზმიც ამას ამბობს, რომ რელიგია ზოგადად, ისე მათ შორის ქრისტიანობა ეს არის ცრუ და ასევე ლიბერალური იდეოლოგია, ეს არის ცრუ ცნობიერება, რათა ელიტა მართოს ჩაგრული ფენები და მუდმივ ჩაგრაში ამყოფოს ისინი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს კავშირები, ასე ვთქვათ, არ ჩანს არანაირად სახარების ავტორებსა და აი რაღაც მართველთა ინტერესებს შორის, არამედ პირიქით ჩანს ის, რომ სახარება იქცა სწორედ აი ამ ჩაგრული ადამიანების ყველაზე ღარიბი და ღატაკი ნაწილის ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე მაინც თვით დადგენის
სიმყარის და ბრძოლის იარაღათაც ნაწილობრივ, ხო? შეგვიძლია სრულიად საპირისპირო ვამტკიცოთ. ეხლა მე ერთ რაღაცას განახებთ კიდე. აი დიდსა და არა, რელიგიას, მათ შორის ქრისტიანობას რელიგიას, მათ შორის ქრისტიანობასაც, რა თქმა უნდა, იყენებენ და ისევ ნიჩეს თუ დაუბრუნდებით, ქრისტიანულმა ეკლესიამ ქრისტიანული ეკლესია არის ქრისტეს საფლავიო რეალურად, ანუ დაასამარა ქრისტეს იდეა, იმიტომ რომ ქრისტიანული ეკლესია ბიზანტიაში შედა კონსტანტინეს რეფორმის შედეგად ფაქტობრივად იქცა ძალაუფლების იარაღად. იმ ძალაუფლების იარაღს, რომელსაც ანგრევდა, ასე ვთქვათ, სახარებისეული პერსპექტივა. რომელსაც უნდა ანგრევდეს სახარებისეული პერსპექტივა მუდმივად, იმიტომ რომ სახარების პერსპექტივა ნიშნავს მუდმივად იმას, რომ უპირატესობა ენიჭება ყველა სიტუაციაში ერთ ადამიანს. თითოეულ ადამიანს, თითოეულ მცირეთაგანს, როგორც სახარებაში წერია. ისევ როგორც რატო არის ძალიან ახლო ლიბერალურ თვითშეგნებამ. ლიბერალიზმი ეფუძნება ინდივიდის გაგებას და ინდივიდის უპირატესობას საზოგადოებაზე, კულტურაზე, ცივილიზაციაზე, სახელმწიფოზე. სახარებაში წესია ერთი ადამიანი, ამ შემთხვევაში ქრისტე, როგორც ადამიანი, ჩვენ არ უყურებთ ამას როგორც ვთქვათ, ამ შემთხვევაში როგორც ღმერთს ან თეოლოგიურ ჭრილში. ერთი ადამიანი, რომელიც წარდგა სამშაბლოზე, ეს ვის სამშაბლო, ეს არის იმპერიის სამშაბლო, ეს არის ერის სამშაბლო, ეს არის ბრბოს სამშაბლო, ეს არის კულტურის, რელიგიის, ადამიანების სამშაბლო, მარტივად რომ ვთქვათ, მოციქულთა სამშაბლოც კი, მისი მიმდევრის ის ერთი ადამიანი, რომელსაც ფაქტობრივად გამოუტანა მსჯავრი ყველამ, რომელიც იმ შემთხვევაში იქცა ყველაზე დასაცინი ადამიანად, მე ჯვარცმულ ქრისტეს დასცინოდნენ, ხო, როგორ არის სახარებაში აღწერილი, რომ დასცინოდნენ მას. აბა თუ მაგარი ხარ, ეხლა იხსენი საკუთარი თავიო, ხო? ავაზაკიც კი დასცინის. ან ყველაზე განადგურებულ ადამიანად იქცა, ყველაზე დამცირებულ, უნუგეშოდ გარიყულ ადამიანად იქცა, ხო? აი ის ერთი ადამიანი გახდა ქრისტიანებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანიც და ღმერთიც, ხო, სწორია? ასევეა ლიბერალური დემოკრატიისთვის, აი ადამიანის უფლებების კონცეფციისთვის. თითოეული ადამიანი, ერთი ადამიანიც კი და მისი უფლება და თავისუფლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამ პოლიტიკური სისტემისთვის. თეორიაში ვამბობ, თუმცა ხშირია რომ არა მარტო თეორიაში ხდება ეს. და ამიტომ შემიძლია მოვიყვანო მაგალითად აი 48 ეს ისტორია 58 წელს, როცა ამერიკაში გაუქმდა სეგრეგაციის კანონები, ეზენჰაუერმა გაუქმა სეგრეგაციის კანონები, ანუ შავკანიანებსა და თეთრკანიანებს შორის გაყოფის ზოგიერთ შტატში ჯერ კიდევ შემორჩენილი კანონები. მთელი ამერიკის დონეზე. ერთ-ერთმა შტატმა, არკანზას შტატმა უარი თქვა ამ კანონების აღსრულებაზე. და 8 მოსწავლე ამ შტატიდან, ამ ქალაქი ლითლ როკი იყო, დედაქალაქი იყო ამ შტატის, 8 შავკანიან მოწაფემ გააპროტესტა შტატის გადაწყვეტილება და დაიწყეს მოთხოვნა იმისა, რომ მათაც აქვთ უფლება თეთრკანიანებთან ისწავლონ სკოლაში და სკოლის წინ გამართეს აქციები, ამას მოყვა ძალიან დიდი წინააღმდეგობა თეთრკანიანების მხრივ, დამცირება ამ ბავშვების, მათი მშობლების, აი რაღაცა ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებენ საშინლად, არის კადრები სხვადასხვა. საბოლოო ჯამში რა მოხდა? გაიმარჯვა თუ არა უმრავლესობის ნებამ? არა ცხადია, მოხდა ის, რომ გააუქმეს გუბერნიის მმართველობა, გააუქმეს ადგილობრივი პოლიცია, რომელიც ასევე არ დაემორჩილა ცენტრალურ კანონებს, შეიყვანეს ჯარები და 6 თვის განმავლობაში ამერიკელი გადამხდელის ფული, ასე რომ ვთქვათ, იხარჯებოდა იმაში, რომ ეს 8 მოწაფე დადიოდა აი ამ ჯარით შემორწყმული სკოლაში. და ესე კლასში ახლა აქ რო ჯარი იდგეს. 6 თვის განმავლობაში იდგა ეს შეიარაღებული სამხედროები იდგნენ. იმისთვის რომ ამ 8 მოსწავლის უფლება ყოფილიყო დაცული. საბოლოო ჯამში ჩემი აზრით ეს არის სწორედ ეს შებრუნებული პერსპექტივა. აი ეს არის ის რისკენაც უნდა ჩვენს ვისწრაფოდეთ. და მე მგონი რისკენაც რისი აღქმის და რისი გაგების საშუალებაც გვეძლევა თუ კი სახარებას წავიკითხებთ აი ამ კუთხით. აი ეს არის ის. ოღონდ რა თქმა უნდა,
დიდწილად თეორიულია ეს ცოდნა. აი ხა აქაც ჩვენს რეალობაში რომ ნახოთ, ხო? ვინ არის რა არის ძლიერი? რას ნიშნავს ძლიერი? ძლიერი ადამიანი მაგალითად. ძლიერი ადამიანი შეიძლება იყოს აღქმული როგორც მდიდარი, როგორც რაღაც ფიზიკური სიძლიერის მქონე და ასე შემდეგ, ხო? აი ყოველდღიური ეთიკა ყოველდღიური გონება ასე აღიქვავს ადამიანებს. იყო ესეთი აქტიური ძალიან ადამიანი ბასილ კობახიძე. სასულიერო პირი ეკლესიაში, რომელსაც ეკლესია მიიჩნევდა ყველაზე ცუდ ადამიანად. ეგრევე მოუხსნეს მგლობაც, შეუჩერეს უпроსწორად მგლობა, შემდეგ თვითონ თქვა უარი მგლობაზე. ეს იყო ადამიანი, რომელიც აპროტესტებდა ეკლესიაში მაშინ ჯერ კიდევ 90-იან წლებში აპროტესტებდა ეკლესიაში არსებულ ძალაუფლების სისტემას, ანუ იმ რეალურ ძალაუფლების სისტემას, რასაც ანგრევს სახარება პრინციპში. აი აღრევას სახარებისეული ცნებებისა და ღირებულებებისა, რაც არ შეიძლება მოუნათლოს როგორც აღრევა, არამედ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო ის, რაც მოიტანა დრომ და ადამიანურმა საზოგადოებამ და უკეთურებამ, რომელშიც ადამიანი ხშირად არსებობს, ადამიანური საზოგადოება არსებობს. ეს არის ჩვეულებრივი რამ, ჩვეულებრივი მოვლენა. აი რაც ეხლა დავინახეთ, რომ მართლაც არსებობს. ერთ-ერთი ადამიანი იყო, რომელიც აპროტესტებდა. ეს ადამიანი, რომელიც ითხოვდა იმას, რომ ეკლესიას შეურაცხყოფა არ მიეყენებინა განსხვავებული რწმენის ადამიანებისთვის, ეკლესიას შეურაცხყოფა არ მიეყენებინა განსხვავებული ეთნიკური ჯგუფების და რასობრივი ჯგუფების წარმომადგენელი ადამიანებისთვის, ეკლესიას შეურაცხყოფა არ მიეყენებინა განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ადამიანებს. ეს ადამიანი აქ იყო აბსოლუტურად უადგილო, თუ შეიძლება ასე ითქვას. ვერც საზოგადოება იმ დროს, იმ მომენტში და ვერც ეკლესია მას ვერ იღებდა და განდევნეს ბოლომდე და ის იძულებული გახდა მე საერთოდ წასულიყო საქართველოდან. ხო, მაგრამ ლიბერალურ დემოკრატიულ სისტემაში ის არის ჩვეულებრივი ადამიანი. ესმით? იქაც არის რა თქმა უნდა უმცირესობა და უმრავლესობა, იქაც უმცირესობაში მყოფს არ ულხინს, მაგრამ მეტნაკლები თვალსაზრისით თუ ავიღებთ ასე ვთქვათ, შედარებით პერსპექტივას თუ ავიღებთ, ასეთი ადამიანი იქ არის ჩვეულებრივი ადამიანი. განსხვავებული ადამიანი იქ არის ჩვეულებრივი ადამიანი. ნებისმიერი განსხვავების მქონე ადამიანი ჩვეულებრივი ადამიანი. ანუ რაღაცა მოხდა იქ ისეთი ტრანსფორმაცია, რომ თელ სხვა სამყაროს თუ შევადარებთ, აი დასავლურ წესრიგში, ადამიანის უფლებების სისტემაზე აგებულ წესრიგში, ნებისმიერი ადამიანი არის დაცული ისევე როგორც ვთქვათ, საქართველოს შეიძლება იყოს დაცული მდიდარი და ძალაუფლების მქონე ადამიანი. აი ამ ლიბერალურ წესრიგში, ადამიანის უფლებებზე აგებულ წესრიგში, ყველაზე დაუცველი არის, უნდა იყოს თეორიაში ყოველ შემთხვევაში მთავრობა და ხელისუფლებაში მყოფი და ყველაზე დაცული ჩვეულებრივი ადამიანი, ჩვეულებრივი მოქალაქე. ავტორიტარულ სისტემებში როგორ არის? ყველაზე დაცული არის ძალაუფლების თავში მყოფი ტიპი, მას ვერც მედია იღებს, ვერც აი ხო, მარტივად ხო ვერ შეხვალ ახლა თქვათ, ყველაზე ძლიერ ადამიანთან საქართველოში. ხო, ფაქტია რომ ვერ შეაღწევ. ხო? შეიძლება ის იცხოვრო, მთელი ცხოვრება ვერც ნახო. ვინ გმართავს რეალურად? და ესეც რამე იქ შეუძლებელია. იქ ყველაფერი არის წინა პლანზე. ანუ რაც უფრო მაღლა ხარ, მით უფრო მეტი პასუხისმგებლობა გეძლევა. და ჩემი აზრით ეს არის მეტნაკლებად აღქმა სწორედ ამ სახარებისეული პერსპექტივის, სადაც ღმერთი არის ყველაზე დაუცველი. სამყაროს შემოქმედი არის ყველაზე დაუცველი. და ის შეიძლება იყოს ჯვარცმულიც კი, ხო? დიახ. ესე იგი თქვენ ახსენებთ ძიღან ქრისტიანობის შემეცნების საკითხი, რომ შეუძლებელია ღმერთის შემეცნება. საბოლოო ჯამში ეს არის ძალიან ან რაღაცებთან თუ კარგად ვერ გავიაზრეთ, ძალიან საფრთხო იდეა. ძალიან საფრთხო აზრი, იმიტომ რომ შეიძლება ფანატიზმს მაგალითად დაუდოს საფუძველი. მადრცმინას ამ გაუგებებას მე პირადად ჩემი ცხოვრების დროზე როდესაც ვერ გავიგე, ესე იგი შემეცნებამ შეიძლება დაუდოს საფუძველი? ანუ შემეცნების უარყოფა, რომ ღმერთს ვერ შეიძლება. და პირიქით არ არის უფრო თუ დაუკვირდებით? რატო გემოვნებით ამას? იმიტომ რომ როდესაც რაციონალურად იაზრებ, სკეპტიკურად ახლა მინდა რაღაცა ის მიმართ, აი რაღაც ფანატიკური იდეებს, რომელსაც გემოვნები აი ეს არის.
იმას უფრო ადვილად შეიძლება ვუარყო. ის მესმის რომ საბოლოო ჯამში ანუ აბსოლუტურ ღმერთს ადამიანი რომელიც არ არის აბსოლუტური შეიძლება ბოლომდე ვერ დაიწყოს, მაგრამ აი რაღაცა გიგით ეს რაციონალური აზრის უარყოფა საკითხად უარ არის თქვენს. მე კანს ხო აქვს რელიგია მხოლოდ გონების საზღვრებში ესეთ წიგნია, სადაც ამბობს რომ ეთიკა და რელიგიის სისტემა არის ის, რასაც რაციონალურად ადამიანი იაზრებს. მაგრამ ადამიანი ვერ იაზრებს აბსოლუტურ ჭეშმარიტებას. ვერ ჭდება უბრალოდ აბსოლუტურ ჭეშმარიტებას. და ამიტომაც აი ეს უარყოფა ადამიანის გონების შესაძლებლობისა მიწვდეს სრულყოფილ შემეცნებას, ანუ მიწვდეს სრულყოფილ ჭეშმარიტებას, გვაძლევს საფუძველს იმისთვის, რომ არ ვიყოთ სწორედ ფანატიკურები, არ ვიყოთ დოგმატურები და არ ვიყოთ როგორ ვთქვა, ფუნდამენტალისტები. ფუნდამენტალისტად განწყობილები საკუთარი წმენისადმი. და არ მიგვაჩნდეს, რომ ნებისმიერი სხვა, ვისაც განსხვავებული აზრი შეიძლება ჰქონდეს, განსხვავებული პოზიცია ან რწმენა შეიძლება ჰქონდეს, იჩეხება უსყულში და ამიტომ მე უნდა გადავარჩინო ის იმით, რომ ან ვუქადაგო, მოვაქციო, თავს ჩავარტყა ჯვარი, შემდეგ სკამი და ასე შემდეგ. აი ეს იცავს პირიქით, ვიცავს ამისგან. ქრისტიანობა ეს დიონისე არიოპაგელის ეს ასე ვთქვათ შემეცნების სისტემა იმას არ გულისხმობს, რომ უარყოთ ღმერთის შემეცნება. აქ ლაპარაკი იმას რომ არის პირველი გზა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიაროს ადამიანმა. ამ პირველ გზაში, ასე ვთქვათ, პირველ საფეხურზე ჩვენ ვიმეცნებთ ღმერთს, ოღონდ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის დასაზღვრული გზა და ამ გზაზე ბოლომდე ვერ შევწყვეტებით ჭეშმარიტებას. და ეს არის სწორედ იმის თქმის, ეს გვაძლევს იმის თქმის შესაძლებლობას, თუ ამით შევიარაღდებით, ასე ვთქვათ, აი ამ მეთოდით შევიარაღდებით. ეს იძლევა სწორედ იმის თქმის შესაძლებლობას, რომ სხვასაც შეიძლება გქონდეს ჭეშმარიტება, რომ ჩემი ცოდნა აბსოლუტური ჭეშმარიტების შესახებ, ღმერთის შესახებ არის დასაზღვრული, არ არის სრულყოფილი. ჩემი დოგმატი ესეც არის ამ დასაზღვრული ჭეშმარიტების დასაზღვრული შემეცნების ნაყოფი გარკვეულწილად. საეკლესიო კრება აბსოლუტურ ჭეშმარიტებას არ აცხადებს. არამედ აცხადებს იმ ზღვარს, რომელიც შეიძლება მიწვდეს ადამიანი, ბევრი ადამიანი ერთად საეკლესიო აზრი მსჯელობის შემდეგ. და ასევე არ ამბობს იმას, რომ ის დოგმატი, ის უტყუარი წარმოდგენა ამა თუ იმ ჭეშმარიტებაზე არის პასუხი. ხო? რატომ? იმიტომ რომ პირიქით, აი როგორც ალექსანდრე მენი ამბობს ერთგან, დოგმატი არა პასუხია, არამედ სწორედ ღიად დატოვებული კითხვაა ადამიანისთვის. ანუ საბოლოო ჯამში ეკლესია პასუხს არ სცემს. არც იმას თუ ვინ არის სამება, არც იმას თუ რა არის ქრისტეს ორბუნებოვნება, არც იმას თუ რატომ უნდა მივიჩნიოთ სათაყვანებელ საგნად ხატი და არც იმას თუ რას ნიშნავს უბიწო ჩობა. არამედ ეს არის ღიად დატოვებული კითხვები, როგორც თანამედროვე მართლმადიდებელი თეოლოგები ამბობენ, ეს არის ეგზისტენციალური პასუხების მომლოდინე კითხვები, რომელსაც თითოეულმა ადამიანმა საკუთარი ცხოვრებით უნდა გასცეს პასუხი. სამების დოგმატი შესაბამისად აი ამ პერსპექტივიდან, ამ ეგზისტენციალური პერსპექტივიდან უნდა იქცეს ადამიანებს შორის ურთიერთობის პარადიგმად. ადამიანებს შორის ჰარმონიული ურთიერთობის პარადიგმად. იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით ღმერთშივე, რომელიც აბსოლუტია და ერთია, არის მრავალფეროვნება, ხო? ქრისტეს ორბუნებოვნების დოგმატი უნდა იქცეს ადამიანის შესაძლებლობის ან თვითახქმის საფუძვლად, რომ ნახოთ ჩვენში როგორც ადამიანური, ასევე ღვთაებრივი იდეალური საწყისი მოვნახოთ. რომ ნახოთ როგორც აი ძალაუფლების ნატურალური გაგების შესაძლებლობა, ასევე ნახოთ ძალაუფლების შებრუნებული პერსპექტივიდან ახმის შესაძლებლობაც. ღვთისმშობლის უბიწოთ შობაც ასევე შეიძლება იყოს პასუხი იმ თვალსაზრისით, რომ ადამიანი არის
ის ჭურჭელი, რომელშიც ღმერთი ხორციელდება. და ხატები, ხატის დოგმატით შეიძლება იყოს პასუხი იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია მატერიალური სამყარო. რომ სამყარო არის ხატის შესაძლებლობა, თუ შეიძლება ასე ითქვას. რომ ყველაფერში, ნებისმიერ ფოთოლში, ნებისმიერ ხეში, ნებისმიერ ნივთში შეიძლება ჩანდეს ღვთის სახება. და ჩვენ რო ვეთაყვანებით, თქვათ, ხატს ვეთაყვანებით არა ჩვენ რა, ქრისტიანები მართლმადიდებლები ეთაყვანებიან ხატს, ეთაყვანებიან არა ნივთს, არამედ იმაზე გამოსახულ სახეს. იმ შინაარს, რომელსაც გამოხატავს მატერია. ამიტომ შეიძლება თქვათ იგივე ხატის თაყვანისცემის დოგმატი იქცეს ეკოლოგიური თქვათ მოღვაწეობის პარადიგმად ეკლესიისთვის. ამაზე მსჯელობენ თანამედროვე მართლმადიდებელი სასულიერო პირები, თეოლოგები, სამწუხაროდ არა საქართველოში ჯერჯერობით. არ ვიცი, ამდენ გავეცი ახლა პასუხი იმასაც, მე მიმაჩნია, რომ პრეტენზია იმაზე, რომ ღმერთი შეიძლება შეიმეცნოს სრულყოფილად, არის პრეტენზია აბსოლუტურ ჭეშმარიტებაზე, რაც ბადებს შემდეგ შეუწყლანებლობას. სხვისად, იმიტომ რომ მე რომ მარბევს სიტყვაზე რომელიმე ჯგუფი, მართლმადიდებლთა კავშირი სიტყვაზე ვამბობ, ხო? ის მარბევს არა ტრობის გამო, არამედ სიყვარულის გამო. იმას აქვს ის დოქტრინა, რომ მე თუ ასე ვთქვათ, დაგეცემი თავს, ამით გიშველი. ამით გადაგარჩენ აი მთავარი უბედურება, არა მარტო შენ, არამედ სხვასაც გადავარჩენ მთავარი უბედურება. და ისინი ხედავენ სამყაროს აი ამ რეალისტურ პერსპექტივაში, იქ სადაც ეს არის სამყარო, რომელშიც ძალა არის მუშტი. ეს არის სამყარო, რომელშიც სიმრავლე ადამიანების არის ფაქტორი, გადამწყვეტი ფაქტორი. ეს არის სამყარო, სადაც სიმდიდრე, ჩვეულებრივი მატერიალური სიმდიდრე არის ფაქტორი იმისთვის, რომ მიაღწიო წარმატებას. შესაბამისად, სიმდიდრე, ძალაუფლება, ფიზიკური ძალა არის ჭეშმარიტების დადგენის და ჭეშმარიტების დამკვიდრების მეთოდები. აი ამ რეალისტურ სამყაროში ეს რა არის, ხო? უდაბნოში რო გაყავს კი არა და უდაბნოში რო აცდუნებს ქრისტეს მაცდური ხმა, ხომ რას ეუბნება? ქვები აქციე პურად და დააპური ადამიანები, ანუ გამოიყენა ეკონომიკური ძალაუფლება. გადმოფრინდი ტაძრიდან და ანგელოზები აგიტაცებენ, ანუ გამოიყენე სასწაული, ასე ვთქვათ, მაგია, ასე ვთქვათ, როგორც ძალაუფლება, რელიგია როგორც ძალაუფლება. რა არის? ეს არის პური და სანახაობა, ხო, სწორია, ძალაუფლების ორი საყრდენი სისტემა. რომაული ძალაუფლების ორი საყრდენი სისტემა, ხო, საფუძველი უფრო სწორედ. გამოიყენე ადამიანური განზომილება, ასე რომ ვთქვათ, იმისთვის, რომ მოიპოვო ძალაუფლება. და ამ ადამიანური განზომილების შემდეგ არის უკვე თაყვანისცემა. თაყვანისცემა ეშმაკისა დაემხე და თაყვანიმეც. ის, რასაც მოძალადეები აკეთებენ, განსაკუთრებით ქრისტიანობის სახელით, არის სწორედ აი ამ ცდუნების აყოლა. ეკონომიკური ცდუნების, სიმდიდრის ცდუნების და მეორე მხრივ ძალაუფლების, აი მატერიალისტური გაგების ცდუნების აყოლა. რელიგიის როგორც სასწაულის, რელიგიის როგორც აი მაგიის ცდუნების აყოლა. რაც საბოლოო ჯამში მიდის იქამდე, რომ ისინი ეთაყვანებიან არა ქრისტეს, არამედ ეთაყვანებიან ეშმაკს, როგორც ეს უდაბნოს გამოცდაშია. ეს ამას ვხედავთ, სწორედ ამ პროცესს ვხედავთ ახლა ჩვენს რეალობაში.